თბილისის მერია გზების სარეაბილიტაციო სამუშაოების შესრულებაზე 10 სხვადასხვა ტენდერს აცხადებს. ამის შესახებ ინფორმაცია შესრულების სააგენტოს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. ერთ-ერთი ტენდერით, რომელსაც დედაქალაქში ქვაფენილების შესვლა იგეგმება, 600,000 ლარია გათვალისწინებული, თუმცა რა ქუჩებზე უნდა ჩატარდეს სარეაბილიტაციო სამუშაოები, ამდრომდე უცნობია. ოპოზიცია მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერებს წინა საარჩევნო პიარის ნაწილად აფასებს. Ქვაფენილების შესაცვლელად ტენდერით 600,000 ლარია გათვალისწინებული, თუმცა დოკუმენტში სარეაბილიტაციო ადგილი მითითებული არ არის. თავისუფალი დემოკრატების წევრი ზურა ბაბაშიძე მიიჩნევს, რომ საქართველოში ტენდერები გაუმჭვირვალეთ და კონკურენციის გარეშე ტარდება. მისივე თქმით, გამოცხადებული ტენდერები წინა საარჩევნო პერიოდს საეჭვოდ ემთხვევა. იმ ქუჩებზე რომ არის ცუდი გზები, არის ძალიან დიდი ხნის პრობლემა და სამწუხაროდ ხელისუფლებას აქამდე არ გახსენებია. შეიძლება ითქვას, რომ წინა საარჩევნო პერიოდი პერიოდში ვართ მოახლოებული არჩევნები და ეხლა უნდათ გარკვეულწილად გააკეთონ და უთხრა მერე მოქალაქეებს, რაი ჩვენ გიკეთებ. მერიაში ზურა ბაბაშიძის ბრალდებას უარყოფენ და ამბობენ, რომ ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ზამთარში ვერ აკეთებენ. რაც შეეხება 600,000 ლარიან ტენდერს, იქ კონკრეტული ქუჩები მითითებული არ არის, რადგან თანხაში უკვე ცნობილი სარემონტო ქუჩების გარდა სავარაუდო სამუშაოებიც არის გათვალისწინებული. ქუჩა შეიძლება არ იყოს მითითებული თავდაპირველად, იმიტომ რომ შეიძლება დაზიანდეს ხვალდაზე სხვა ქუჩა, რომელზეც ჩვენ წინაწარ ვერ გყვით, თუმცა სამუშაოების მოცულობა აუცილებლად არის დაფიქსირებული. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციაში სატენდერო პროცესში ყველაზე დიდ პრობლემად კონკურენციის არარსებობას ასახელებენ და ფიქრობენ, რომ აღნიშნული ტენდერებიც დარღვევით ჩატარდება. იმისა რომ არჩევნებს უკავშირდება სწორედ ეს პროცესები არსებობს, ვინაიდან აქამდე როგორც ახსენე ყველა ტენდერი, ყველა მსხვილი ტენდერი ტარდებოდა დახურულად. სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ტენდერები თრიალეთის, ვახუშტი ბაგრატიონის, ფულაჩაურის, ამბროლაურის, ტაშკენტისა და ქუთაისის ქუჩების შესაკეთებლად არის გამოცხადებული. მათი უმეტესობა ხელშეკრულების გაფორმებიდან თვენახევარში უნდა შესრულდეს. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე დასრულდება თრიალეთის ქუჩის რეაბილიტაციაც.